ჩვენს მიერ ადრე შემუშავებული პროგნოზი, მაგალითად 2003 წლის გადაშენისას, გულისხმობდა საერთაშორისო მიგრაციის უარყოფით სალდოს. ამასთან მის შემცირებას 2010 წლიდან 2035 წლამდე 5000-ით საშუალოდ წელიწადში ყოველი პერიოდისათვის. 2010-დან 2015 წლამდე, 2015-დან 2020-მდე და ასე შემდეგ. ანუ ამ პერიოდში ყოველწლიურად საშუალოდ 5000 იყო უარყოფითი სალდო. 2035 წლიდან 2050 წლამდე საერთაშორისო მიგრაციის სალდო $0 იყო განსაზღვრული. მსგავს მდგომარეობას ჰქონდა ადგილი შემდგომი გადასინჯვებისასაც. 2010 წლის გადასინჯვისას, რომელიც მოცემულ ნაშრომში იქნება მოტანილი ქვემოთ, საერთაშორისო მიგრაციის სალდოს განსაზღვრას სხვა პრინციპი იქნა აღებული. კერძოდ გამოყენებული იქნა მიგრაციული გადასვლის თეორია, მისი ზოგადი სქემა. შეგახსენებთ, რომ მიგრაციული გადასვლის თეორია დემოგრაფიული გადასვლის მიმდინარეობასთან კავშირში განიხილება. ამასთან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ეკონომიკურ განვითარებას. საქართველოს შემთხვევაში დემოგრაფიული გადასვლა და მისი განვითარება ნაკლებ როლს თამაშობს მიგრაციული გადასვლისათვის და არსებითი მნიშვნელობა ენიჭება ეკონომიკურ განვითარებას. საქმე ის არის, რომ დემოგრაფიული განვითარების, დემოგრაფიული გადასვლის თვალსაზრისით საქართველო განვითარებულ ქვეყნებს მიეკუთვნება, ხოლო მიგრაციული გადასვლის თვალსაზრისით ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებს, რაც ეკონომიკური განვითარებიდან გამომდინარეობს. სქემატურად მიგრაციული პროცესის განვითარება ეტაპობრივად შემდეგნაირად მიმდინარეობს. პირველი, დაბალ ეკონომიკურ განვითარებას და მძიმე პირობებს 1990-იან წლებში, განსაკუთრებით პირველ ნახევარში, მოჰყვა ემიგრაციის მაღალი ინტენსივობა. მეორე, უცხოურ დახმარებებს, ინვესტიციების და საზღვარგარეთიდან ფულად გზავნილებებსა და თვითონ საქართველოში მიმდინარე პროცესებს მოჰყვა ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარება და წინა პერიოდთან შედარებით უკეთესი მდგომარეობა. ამის შედეგად წინა პერიოდთან შედარებით კლებულობს ემიგრაცია და თანდათან დასაბამი ედება იმიგრაციის პროცესი. შემდგომ ეკონომიკურ განვითარებას მესამე ეტაპზე მოჰყვა ემიგრაციის დონის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი კლება და იმიგრაციის და დაახლოებით მესამე ეტაპის ბოლოსათვის უკვე იმიგრაცია გადააჭარბებს ემიგრაციას და შესაბამისად მიგრაციის სალდოს სიდიდე დადებითი გახდება. ამასთან იწყება იმ ადამიანების დაბრუნება, რომლებიც ქვეყნიდან პირველი ეტაპის დროს წავიდნენ და მეოთხე სტადია ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარება მაღალ დონეს აღწევს, რასაც მოჰყვა იმიგრაციის შემდგომის და ემიგრაციის ძალიან დაბალ დონემდე შემცირება. ზემოთ აღწერილი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისა და მიგრაციის ეტაპობრივი ცვლილება გარკვეულ დროს საჭიროებს. მთავარია განისაზღვროს მიგრაციის ზოგადი სქემიდან გამომდინარე ეტაპები და დროული საზღვრები საქართველოსათვის. ჩვენ შემთხვევაში ეს ასეთ სახეს ატარებს. პირველი ეტაპი საქართველომ უკვე გაიარა 1990-იანი წლების შუა პერიოდისათვის და 1997-98 წლებიდან მეორე ეტაპზე გადავიდა. მეორე ეტაპი პრაქტიკულად დღემდე გრძელდება და სავარაუდოდ 215 წლამდე გასტანს. 215 წლიდან მოსალოდნელია მესამე ეტაპზე გადასვლა. დაახლოებით 2025 წლამდე მოსალოდნელია საერთაშორისო მიგრაციის უარყოფითი სალდოს მინიმუმამდე შემცირება და 2025-2030 წლებში მიგრაციის დადებითი სალდოთის შეცვლა. აღნიშნული პერიოდიდან საერთაშორისო მიგრაციის დადებითი სალდო თანდათან ზრდას დაიწყებს. აღსანიშნავია, რომ შეფასებითი მონაცემებით 1999-2001 წლებში საქართველოსათვის მიგრაციის უარყოფითმა სალდომ 1 მილიონ ადამიანს გადააჭარბა და თუ უფრო ზუსტი ვიქნებით, შეადგინა 1,25,000.
ხოლო 2001-2010 წლებში მხოლოდ 250.000 შეადგინა, იგულისხმება უარყოფითი სალდო. ამდენად მთლიანობაში 1999-2010 წლებში მიგრაციის უარყოფითი სალდო 1.275.000 ტოლია შეიძლება ითქვას. შეფასებითი პროგნოზის სხვადასხვა ვარიანტისათვის 2010 წლის გადასინდვით მიგრაციის სალდო შემდეგნაირად იქნა განსაზღვრული. საშუალო ვარიანტისათვის 2010-2025 წლისათვის უარყოფითი იქნება, მიჩნეულია რომ უარყოფითი იქნება მიგრაციის სალდო და შეადგენს 155.000 მთელი პერიოდისათვის იგულისხმება. 2025-დან 2050 წლამდე წლების პერიოდში სალდო იქნება უკვე საშუალო ვარიანტით დადებითი და შეადგენს 195.000. ანუ მთელი 2010-2050 წლების პერიოდისათვის საშუალო ვარიანტით მიგრაციის სალდო მთლიანობაში იქნება დადებითი და შეიძლება განისაზღვროს 40.000 ტოლად. დაბალი ვარიანტის შემთხვევაში 2010-2025 წლების პერიოდისათვის მიგრაციის უარყოფითი სალდო შეადგენს 160.000. 2025-50 წლებისათვის დადებითი იქნება და 135.000-ია გათვალისწინებული. ხოლო მთელი პერიოდისათვის 2010 ან 2050 წლებისათვის დაბალი ვარიანტით საერთო ჯამში მიგრაციის სალდო მაინც უარყოფითი იქნება და შეიძლება განსაზღვროთ როგორც 25.000. მაღალი ვარიანტის შემთხვევაში 2010-2025 წლებისათვის უარყოფითი სალდო იქნება ნაკლები ვიდრე დაბალი და აგრეთვე საშუალო ვარიანტის შემთხვევაში და განსაზღვრული იქნა როგორც 135.000 ტოლი. 2025-2050 წლების პერიოდისათვის სალდო იქნება დადებითია მიჩნეული და 240.000 ტოლად, ანუ მეტი ვიდრე დაბალი და საშუალო ვარიანტის შემთხვევაში. და ბოლოს მთლიანი პერიოდისათვის, ანუ 2010-2050 წლების პერიოდისათვის სალდო იქნება განსაზღვრული დადებითად და 105.000 ტოლად. მუდმივი შობადობის ვარიანტისათვის აღებულ იქნა საშუალო ვარიანტისათვის დამახასიათებელი სიდიდეები. გაეროს საერთაშორისო მიგრაციის სალდო რომ აგვეღო საფუძვლად, რომელსაც გაერო იღებს, ესე იგი იგივე ჩვენი პროგნოზისათვის, მაშინ განსხვავება ზოგიერთ დემოგრაფიულ მაჩვენებელს შორის საკმაოდ დიდი იქნებოდა. მაგალითად, 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა შეფასებითი ჩვენი პროგნოზის საშუალო ვარიანტით დაახლოებით 400.000-ით ნაკლები იქნებოდა. ვიმეორებ თუ ავიღებდით გაეროს მონაცემებს. დემოგრაფიული მიგრაციის შესახებ დემოგრაფიული დაბერების დონე გაცილებით მეტი, ხოლო დაბადებულთა რაოდენობა შესაბამისად ნაკლები. მოდით ახლა კონკრეტულ საკითხზე გავჩერდეთ და გავიხილოთ თითოეული პარამეტრი უფრო დაწვრილებით. რაც შეეხება მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა პროგნოზების შემთხვევაში, როგორც გაეროს, ისევე მსოფლიო ბანკის და ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიუროს და ჩვენ შემთხვევაშიც მოცემულია აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ჩათვლით. მოსახლეობის ასაკობრივ სქესობრივ შემადგენლობა პროგნოზის ორიგინალებში მოცემულია. გაეროს შემთხვევაში 5 წლიანი ასაკობრივი ინტერვალებით ბოლო ჯგუფი 100 და უფროსი ასაკის. მსოფლიო ბანკის შემთხვევაში 5 წლიანი ასაკობრივი ინტერვალებით ბოლო ჯგუფი 75 და უფროსი ასაკის. ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიუროს შემთხვევაში 5 წლიანი ასაკობრივი ინტერვალებით ბოლო ჯგუფი 100 და უფროსი ასაკის. ჩვენ შემთხვევაში, ანუ ჩვენს პროგნოზში 5 წლიანი ასაკობრივი ინტერვალებით ბოლო ჯგუფი 80 და უფროსი ასაკის. შესადარისობის მიზნით ქვემოთ
აღებულ იქნა მსოფლიო ბანკის სტანდარტი. მოსახლეობის ასაკობრივი სქესობრივი შემადგენლობის პროცენტული განაწილება ყველა შემთხვევაში მოცემულია ჩვენს მიერ. შობადობა, რაც შეეხება მსოფლიო ბანკი არ იძლევა ცოცხლად დაბადებულთა რაოდენობას მის გასაანგარიშებლად გამოყენებულ იქნა შესაბამისი წლების მოსახლეობის რაოდენობისა და შობადობის ზოგადი კოეფიციენტის ნამრავი. ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიუროს ცოცხლად დაბადებულთა რაოდენობა მოცემული აქვს ყოველი ცალკეული წლისათვის. ჩვენ შემთხვევაში 6 წლიანი ინტერვალები მიღებულ იქნა როგორც შესაბამისი ცალკეული 6 წლის საშუალო. მოკდაობა. მსოფლიო ბანკი არ იძლევა გარდაცვლილთა რაოდენობას მის გასაანგარიშებლად გამოყენებულ იქნა შესაბამისი წლების მოსახლეობის რაოდენობისა და მოკდაობის ზოგიერთი კოეფიციენტის ნამრავი. ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიუროს გარდაცვლილთა რაოდენობა მოცემული აქვს ყოველი ცალკეული წლისათვის. ჩვენ შემთხვევაში 6 წლიანი ინტერვალები მიღებულ იქნა როგორც შესაბამისი ცალკეული 6 წლის საშუალო. რაც შეეხება ბუნებრივ მატებას. ბუნებრივი მატება გაანგარიშებული იქნა ცოცხლად დაბადებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობის სხვაობით. მოსახლეობის აღწარმოების კოეფიციენტებზე შევჩერდეთ ახლა. გაეროსა და მსოფლიო ბანკის პროგნოზებში მოცემულია მოსახლეობის აღწარმოების ნეტო კოეფიციენტები. ჩვენ, ესე იგი, გიორგი ტულაძის პროგნოზებში მოტანილია მოსახლეობის აღწარმოების როგორც ბრუტო, ისე ნეტო კოეფიციენტები. ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიურო იძლევა მხოლოდ მოსახლეობის აღწარმოების ბრუტო კოეფიციენტს. რაც შეეხება საერთაშორისო მიგრაციას. მსოფლიო ბანკი არ იძლევა საერთაშორისო მიგრაციის სალდოს აბსოლუტურ სიდიდეს. მის გასაანგარიშებლად გამოყენებულ იქნა შესაბამისი წლების მოსახლეობის რაოდენობისა და საერთაშორისო მიგრაციის სალდოს ზოგადი კოეფიციენტის ნამრავლი. ამერიკის შეერთებული შტატების აღწერის ბიუროს საერთაშორისო მიგრაციის სალდოს აბსოლუტური სიდიდეები მოცემული აქვს ყოველი ცალკეული წლისათვის. ჩვენ შემთხვევაში 6 წლიანი ინტერვალები მიღებულ იქნა როგორც შესაბამისი ცალკეული 6 წლის საშუალო. რაც შეეხება მოსახლეობის ცვლილებას. მოსახლეობის რაოდენობის ცვლილება მიღებულ იქნა როგორც ბუნებრივი მატებისა და საერთაშორისო მიგრაციის სალდოს ჯამი.